მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირ ჩართვები. Პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტარო, ტაროს გაშლა, ოშოძენ ტაროს გაშლა. Ასე თემაზე. Ratom mainz da mainz is da aras hva, misi pikrebi, misi interesi, ramdenat ertgulia chapikrebuli pironeba tkvens mimart. Taro gaishleba or variantat, aba vnakhot. Ra informatsia aks tkventvis oshodzen tars. Ratom mainz da mainz is da aras hva, tkveni gznobebi, misi pikrebi, misi gznobebi, misi interesi, ramdenat ertgulia. Vă vnachot, პირველი variantisvis. Darchit videos bolonde, miguret, misminet. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვსაუბრობ. Vă vnachot. Ratom mainz da mainz is da ara sva. Როგორ ხედავთ? Თქვენ, თქვენს ურთიერთობას ოშოძენ ტარო. Ratom mainz da mainz is da ara sva. Tkveni damokidebuleba mis mimart. Es ragat sva aris tkven tskhovrebashi. Zalyan gansakutrebulat sva. Sheileba itkvas rom ai am pirovnebam shemoitana tkven tskhovrebashi ragatsa gansakutrebuli bedinereba. Es ari akhali khedva. Ახალი გრძნობები, განსაკუთრებული გრძნობები. Ამ გრძნობებთან ერთად, იცით რა მოხდა თქვენ ცხოვრებაში, რაღაც განახლება, განახლება როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურადაც. Თქვენ აღარ ხართ ის, რომელიც იყავით, ვთქვათ, რამდენიმე თვის წინ. Იმდენად დიდი ზეგავლენა მოახდინა ამ პიროვნებამ თქვენს აი გრძნობებზე. Tkvens emotsiebze. Magram es ar aris minda gitkhrat zalyan damshvidebuli urtiertoba. Ragatsnerat sevdiani, sevda daqvebatan, sevda. Igo ragatsa periodi, rotsa tkven it zalyan iseti gamarjvebuli iqavit am urtiertobashi. Magram es urtiertoba ar aghmochta iseti როგორც თქვენ გეგონათ. Არ აღმოჩნდა ისეთი უწყინარი. Ნახოთ აბა. Ახალ ხედვასთან დაკავშირებით ნახოთ, რამდენად კარგად იმოქმედა ამ ურთიერთობამ თქვენზე. Აი ნახეთ. Ამ ურთიერთობამ თქვენ გადაგადგმევინათ ძალიან ისეთი დაუფიქრებელი ნაბიჯები, ძალიან წინ დაუხედავი ნაბიჯები. Მთლიანად დაგიმორჩილათ თქვენ ამ ურთიერთობამ. Როგორც ბავშვი შეიძლება მოატყუოთ რაღაცა ისეთი სატყუარათი. Თქვენი მწუხარება რასთან არის დაკავშირებული ამ ურთიერთობაში, ნახოთ აბა. Თქვენი მწუხარება, რატო ხართ ასე დაფიქრებული, რა არ გაგმაყოფილებთ თქვენ ამ ურთიერთობაში? Ნახოთ აბა, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა, რა არ გაგმაყოფილებთ? Კიდევ ერთხელ მტკივნეული გამოცდილება. Კიდევ და კიდევ, მაგრამ ღვთისმფარველობა გაქვთ აქ. Misi gznobebi vnachot. Misi gznobebi. Tkveni ეჭვიანობა ამოვიდა, მაგრამ სხვათაშორის არც თუ ისე უსაფუძლო ამ პიროვნებასთან. Tkveni ეჭვიანობა. Vnachot mis ცხოვრებაში აბა სხვა ქალბატონი. Იცით რა არის ეს სხვა ქალბატონი? Ძარაბედნიერებს თორემ იყოს რა. Ესე ძარაბედნიერებს მას, თუმცა არის ვიღაც. Da, სრული ბედნიერებისთვის მას კიდევ აკლია რაღაც. Რაც შეეხება აი ამ მოკლე წარმატებას, რაც თქვენ ქონდათ აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, სად წავიდა ეს წარმატება? Სად წავიდა? Ეს იყო ძალიან ხანმოკლე წარმატება და ხანმოკლე ბედნიერება, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში. Მაგრამ რა არის იცით? Ამ ურთიერთობამ თქვენ დაგანახათ რაღაც ძალიან ბევრი რაღაც ახალი ხედვა. Ახლებურად დაგანახათ თითქოს რაღაც, იცით? Და თქვენ, რომელიც ადრე თითქოს მიძინებული იყავით, აი ახლა რაღაცნაირად
გაახილეთ თვალი და ბევრი რამის დანახვა შეგიძლიათ, ახლა ადრე ეს არ შეგეძლოთ. Თქვენ გჭირდებათ რა ახლა? Აი გაფრთხილებთ ოშოძენ ტარო რომ გამოიჩინოთ სიფრთხილე და თუ საჭიროა დიპლომატიაც კი ამ ურთიერთობაში და რატომ? Ნახოთ, სადამდე შეიძლება მიგიყვანოთ აი ამ ურთიერთობამ, ნახოთ. Ურთიერთობა, რომელიც არც ისეთი იცით რა არის, ერთი წამით. Არც ისეთი უწყინარია, მინდოდა მეთქვა. Არც ისეთი უწყინარია და უცბად სიტყვა ვერ გავიხსენე. Უწყინარი. Არც ისეთი უწყინარი არ არის, როგორც ჩანს. Რაღაცნაირად აი ჩუმისევდა დაყვება ამ ურთიერთობას, რაღაცნაირი. ვერაგული სევდა, რომელიც რაღაც თითქოს ძირს უთხრის ამ თქვენს კავშირს, ამ თქვენს სიყვარულს, ამ თქვენს ურთიერთობას. Თქვენი იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და თქვენი გრძნობები ჩანს. Და მინდა გითხრათ, რომ იცით რა არის? Თქვენ ვერ აკონტროლებთ ამ ურთიერთობას, არ შეგიძლიათ ამისი გაკონტროლება, რაც არის, ეს არის. Თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით, უძლური ხართ. Უძლური ხართ. Თუ ეს ურთიერთობა მიდის რღვევისკენ, თქვენ ვერაფერს ვერ შეცვლით. Აქ ისეთი სიტუაცია. Აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო, იქნებ ეს არ არის თქვენი ბედი. Რას გირჩევთ აბა ტარო, ვნახოთ. Თქვენ გჭირდებათ განთავისუფლება. Ამოვიდა ორივე შემთხვევაში გისოსები. Გჭირდებათ განთავისუფლება, რომ განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობიდან. Ძალიან გრგუნავთ თქვენ, აი ეს ფიქრები, სულ გამუდმებული დაძაბულობა, რომელიც მოსვენებას გიკარგავთ. Რატომ? Რადგინდათ ასეთი ურთიერთობა, ხო? Რადგინდათ? Და რას გირჩევთ ოშოწინტარო? Მიიღებთ თუ არა რაღაც მოკლე პერიოდში აი ამ გამოცდილებას, თქვენ უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Ეს არ არის ისეთი მთლად, როგორც გითხარით, უწყინარი ურთიერთობა და ძალიან განსხვავდებით ერთმანეთისგან, მინდა გითხრათ. ძალიან. თქვენი სუფთა ემოციები და მისი ცეცხლოვანი ემოციები, გესმით? თქვენ სულიერების დონეზე ის კი ცეცხლია, მიწიერია. Და აი ძალიან უნდა უფრთხილდეთ მას. Უბრალოდ არ გინდათ. Რაღაც აი აქ ესეთი ინფორმაცია. Მოდით ვნახოთ ახლა მომავალს, როგორ ხედავს. Ასეთ ინფორმაციაზე არ მინდა დავასრულო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ოშოძენ ტარო. Ვნახოთ. Ეს დამღრელი ურთიერთობა, რომელიც კარგახანს გრძელდება და ეხლაც გრძელდება, ცოტა არ იყოს დაკხლით და გამოგფიტავთ ემოციურად. მაგრამ ნახეთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი თქვენ ნახულობთ თქვენ თავში რაღაცა ძალებს. არ ვიცი, ეს თქვენი საყვარელი საქმიანობა თუ რა არის. თქვენი შემოსავალიც გექნებათ, ფინანსური შემოსავალი. და აი ნახეთ, გაქვთ რაღაც ისეთი სიბრძნე, თანდაყოლილი, ბუნებრივი სიბრძნე, რომ აი ამ სტრესისგან, საერთოდ ზოგადად ძალიან ძლიერი სტრესისგან, რომ არ გადაიწვათ, გესმით, რომ არ დაიტრგუნოთ, რომ არ დააზიანდეს თქვენი ნერვული სისტემა, თქვენ გაქვთ აი ასეთი თვითშემუშავებული რაღაცა მექანიზმი, არ ვიცი, სამყაროსთან ხართ დაახლოებული, მედიტაციებს ატარებთ თუ ლოცვებს თუ რა არის, თქვენ ახდენთ აი ამის განეიტრალებას, აი ამ სევდა თუ ნევროზია თუ რაც არის, ამის განეიტრალებას. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. Და როგორ ხედავს აბა თქვენს მომავალს? Აი მაგალითად 6 თვის მანძილზე როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენი კმაყოფილება აბსოლუტურად ყველა დონეზე. როგორ ჩანს, სხვა ვარიანტი გამოჩნდება, რომელიც თქვენ დაგაკმაყოფილებთ ყველა დონეზე, აგრეთვე ფინანსურადაც კმაყოფილება ჩანს თქვენი ჩემო კარგო. უახლოვესი 6 თვე, აი ნახეთ, გადასარევი ინფორმაცია მოვიდა პირველი ვარიანტისთვის. აი პირველი ვარიანტისთვის გადასარევი ინფორმაცია, თქვენი კმაყოფილება შეიძლება ბედნიერება. Აი როგორც მიწიდან
energia, mitis energia საცხებულობთ, კოსმოსის energia საცხებულობთ, ორივე მხრიდან, ღვთისმადლით და აი energetikuli არხები, იან და ინის energiebis შერწყმა და რა შეიძლება აქ ნახეთ, ბედნიერება, რომელიც აი მენტალურ დონეზე გაბედნიერებს თქვენ, წარმატება. Დამსახურებულად მიღებული წარმატება, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ეს ორი არგანი როგორც პროგრამა. Ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს. Მეორე ვარიანტი. Საუბრობთ ასეთ თემაზე, შეგახსენებთ. Რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? Მისი ფიქრები. Რამდენად ერთგულია თქვენი ფიქრები მის მიმართ? Რამდენად თქვენია ეს ბედი? Ნახოთ, როგორ ხედავს ამ ყველაფერზე რა პასუხი აქვს ოშოცენტაროს თქვენთვის. Აბა ნახოთ. Რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? Მეორე ვარიანტი. Აბა როგორ ხედავთ ეხლა ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს? Am spus urtiertobas, როგორ ხედავს ოშოცენტარო, ეს არის კარმული ურთიერთობა. Ო-ო-ო. Ეს არის სუფთა კარმული ურთიერთობა. Გახრჩობთ, გახრჩობთ ეს ურთიერთობა თქვენ. Ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. Რატომ არის აი აქ თითქოს წინაპრები გიშლიან ხელს აი ამ ურთიერთობაში? Გაფრთხილებენ. Გაფრთხილებთ თქვენი წინაპრების სულები, გაფრთხილებენ ამ ურთიერთობასთან, დიდი სიფრთხილისკენ მოგიწოდებენ. Აბა ნახოთ მისი გრძნობები. Მისი გრძნობები, მისი გრძნობები არის ძალიან მწირი და ნუ რაღაცა გეგმები აქვს თქვენთან მიმართებაში. Აბა თქვენი გრძნობები ნახოთ მის მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენ აბსოლუტურად დაბნეული ხართ მის მიმართ, აბსოლუტურად დაბნეული და არიცით რას აკეთებთ. Როგორ გრძნობთ თავს მასთან? Მოგწონთ თქვენ მასთან ურთიერთობა? დაბნელებული გაქვთ გონება, შეიძლება ითქვას. Აბა რისი მოტანა შეუძლია მას თქვენთვის? Მან შეიძლება თქვენ დაგაფიქროთ, რომ რატომ ხდება ესე, რაც ხდება, რაღაცა მიმართულებით, აი ეს სიტუაცია თქვენ დაგაფიქრებთ. Მაგრამ იცით რა არის, აი ამ არკანიდან მინდა გითხრათ, თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები, რატომ ხართ აი ასე? Რატომ მიდის ყველაფერი ასეთ ნაირად? რატომ არის ის თქვენს მიმართ აი ასეთი, ასე გამშვალული? Მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ, იცით, უფრო ბედნიერს, უფრო რაღაცა კარგს, რაღაცა თითქოს იკეტებით აი ამ ურთიერთობაში და თქვენ გონიათ, რომ ეს არის და მორჩა, ამის იქით გზა ჩაკეტილი გაქვთ. Რატო ფიქრობთ ასე? Რატო აქცევთ თქვენ ზურგს თქვენს ბედნიერებას? Რატომ ხართ მაინც და მაინც აი ამ ჩაკეტილ წრეში და რატომ არ გინდათ რომ გაარღვიოთ? Მორალურობა? Რომ არ გინდათ სხვა? Და მე კიდე სხვა? Მაშინ ასე უნდა ინერვიულოთ? ურთიერთობა, რომელსაც მხოლოდ ტკივილი მოაქვს თქვენთვის, რა გინდათ? კი ბატონო, გზნობები გასაგებია, მაგრამ ამ გზნობებს ხომ არ უნდა შეეწიროთ? ნახოთ, რამდენ ხანს გაგრძელდება ეს გზნობები კიდევ და რას მოგიტანთ ეს გზნობები თქვენ? Რას მოგიტანთ? აბსოლუტურად მიყვებით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას და თქვენ თითსაც არ ანძრევთ იმისათვის, რომ რაღაცა გაუმჯობესოთ თქვენი ცხოვრება. Რას მოგიტანთ თქვენი აი ეს ურთიერთობა? აი ეს ურთიერთობა თქვენ მოგიტანთ იმას, რომ უბრალოდ ვისთანაც გაქვთ თქვენ ეხლა სასიყვარულო კავშირი, უბრალოდ ეს ერთ შენიერ დღეს მოირგებს ძალიან კარგად, ლამას ნიღაბს და დაიწყებს თამაშს. Თუ არ აქვს უკვე მორგებული, შეიძლება აქვს უკვე მორგებული და ძალიან დიპლომატიურ თამაშს დაიწყებს თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს მე. თქვენ გიცავთ ამ პიროვნებისგან უზენაესი ძალები, გიცავთ. Აი, იცით როგორია, ძალიან ლამაზ
Lamazi urtiertobebi gaჩვენათ თქვენამ პიროვნებამ და გონებად დაგიბინდათ და დაგაბნიათ. Ეს იყო რაღაც ისეთი აღმაფრთოვანებელი სიხარული, რომ თქვენზე ბედნიერი მენგონი ადამიანი არ გეკონათ, რომ დაიარებოდა. Ნახოთ სადამდე მიგიყვანათ, აი ამ ურთიერთობამ. ამ ურთიერთობამ მიგიყვანათ სულის და ხორცის ტკივილამდე. Აი იცით რა როგორ არის. თქვენ გჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება. Მე მგონი იმდენად ხანგრძლივად ხდება აი ეს თქვენი დათრკუნვა აი ამ ურთიერთობით, რომ თქვენ ალბათ დაგჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება. Აი ნახეთ. Დროულად უნდა აიყვანოთ თქვენი თავი ხელში, გააკონტროლოთ თქვენი ნერვები, თქვენი ემოციები, ვინაიდან ამან შეიძლება დააზარალოს თქვენი ნერვული სისტემა. Ვნახოთ აბა, როგორ მოხდება ახლა ამისი გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. Თქვენ გაიყვანთ ამას, ნახოთ აბა, და შემოდის თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება, ჰარმონია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ბოლომდე სწავლობთ კიდევ სწორი ნაბიჯების გადადგმას. Არა, თქვენ კიდევ არ სწავლობთ ამას, სწორი ნაბიჯების გადადგმას. Რაღაც ტაიმაუთი გექნებათ, რაღაც ისეთი შესვენების, დაფიქრების, და მე ისევ ვდგავთ რაღაც სულეურ ნაბიჯებს და ისევ ღალატი. Ესე იგი, თქვენ ხართ ტიპიური ის ადამიანი, ვინც შეცდომებზე ვერ სწავლობს, ხო? შეცდომებზე ვერ. Ერთი შეცდომა, მეორე შეცდომა, მესამე შეცდომა. Ну, ალბათ ესე არის საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Სამყარო გიგზავნით ზედიზედ განსაცდელებს, გაკვეთილებს, სამყაროს მიერ გაკვეთილებს. Თქვენ ავერა და ვერ აბარებთ ამ გამოცდებს. Ერთხელ ჩააბარებთ, არა უშავს. Და იცით რა ვფიქრობ, აი ბოლო გამოცდა, აი მაგალითად, ბოლო სამყაროს მიერი გამოცდა და აი ამაზე კიდევ ძალიან კარგი შეკითხვა გამახსენდა ახლა, ბოლო სამყაროს მიერი გამოცდა. Როგორ ჩააბარებთ თქვენ? ნახოთ აბა. Ერთი გამოცდა, მეორე გამოცდა და ახლა მაინტერესებს ბოლო გამოცდას როგორ ჩააბარებთ თქვენ? Თქვენ ხომ იცით, რომ თუ ადამიანი განსაცდელებზე ვერ სწავლობს და გამოცდილებები თუ ვერ სწავლობს შკუას, ხო? მას მარცხი ელოდება. აი აქ ჩანს თქვენი ისევ ინტენსიური მოქმედება, რაღაც თქვენი მიზნებისთვის, თქვენი სულიერი და ფიზიკური დაკმაყოფილებისთვის. გარკვეულწილად ჩანს აქ თქვენი გამოცდილება. აი ნახეთ, თითქოს რაღაც ფსიქოლოგიურად მწიფდებით, მენტალურად. მაგრამ მე არ ვიცი, აი აქ მართლა ეშმაკის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, თუ მაგიის ზეგავლენის ქვეშ. Ვნახოთ რამდენად ძლიერი პიროვნება ხართ თქვენ. Ვნახოთ აბა, არა ხართ ძლიერი პიროვნება და ამიტომაც თქვენ ძალიან ადვილად ექცევით აი დემონის ზეგავლენის ქვეშ. დემონი ახლა რა მხედველობაში კი არ მოქვს მე კუდიანი და რქებიანი კაცი. Უბრალოდ დემონი არის ყველაფერი ის, რის მიმართაც ვართ ჩვენ სუსტები, რაც ჩვენ ადვილად გვიმორჩილებს. თქვენ ადვილად გიმორჩილებთ აი ესეთი რაღაც დემონური საკითხები, როგორცა სექსი, ნარკომანია, ლოთობა, რაღაცა ისეთი მიდრეკილება, აი ესეთი სიამეების მიმართ. Ара, аба თქვენს თავს შეეკითხეთ თუ არა. Да, ბოლო გამოცდას აბა როგორ გითხრათ? ბოლო გამოცდას საკმაოდ მტკივნეული იქნება, აქაც დაკავშირებულია ინდა იანის ენერგიების შერწყმა და ეს იქნება საკმაოდ მტკივნეული გამოცდა. Аба ვნახოთ, რას მიხვდებით თქვენ ამ განსაცდელისგან. Მადლობა ღმერთს, რაღაცას ხვდებით. Და ამოდის აი ესეთი არკანი, რომელიც ბოლოს და ბოლოს მიგახვედრებთ, რომ თქვენ არასწორი გზით დადიხართ. ყველაფერი ძალიან ლოგიკურად ვითარდება, ძალიან კარგად, უბრალოდ რა არის საწყენიცით. Ამდენი განსაცდელი, ამდენი გამოცდა და ამდენი სულის ტკივილი არ უნდა დაგჭირდეთ, ხო? რაღაცამ უნდა შეგაჩეროთ რაღაც დროულად. მაგრამ
Magram aknat camia ca iseti ragatas jobs guian vidri arastros. Tcun schorobasi arxteba ise rotcat arastros. Ara. Tchutebit. Tchutebit ragatas. Auzi batzalian cargata tchutebit. Guian magram tchutebit. Mi tchutebit am cuela persta ats nobiret. Aiseti o pirveli variantim. Zalian sa interesom. Zalian logicurim. Calmitarebit. Da, ce mirceva, aris eseti rom, gahtit, cota eseti morți monede, samparusan, ahlus date kitho, camugat kebat estuen, upromet imadligat muva samparudan. Da, eseti rarit kuen drom, gagah sendebat samparus, samparusat, gagah sendebit kuen, da, agar gagimete, ta iase, aseti tamashevis twis. Rom, șaumat zaleb marumi sargeplon, kuenit kismit, agar gagimete, samparu, aseti, kansat televisuis. Odi tu n-aș putea mai ori variante, dacă urcătăs mai ori variante, ratum mai instame însă arăschva, mici picrebi, dar ramtinat ertculia is, n-aș putea. Tu cânti nașia oșo zintaro. Ratum mai instame însă arăschva. Nu, atunci fi croptroi să arăt că nici ceul. Tu când vei nirat, că sunt optimezi, nu asta în taus. Cargolul zilat, șel bait pas, un tken ragaț energie psat e rept misgan, ragaț iset. Romilul tken gehmare pat sa kmeno bașit, dar ragaț arugac, e tot ai, arugol gehmare pat sa gavsept, gavsept e spirovne bat kven. Fnaho te hlaram din at, Rogorii cu pe biac mas kvens mimart. Mas kvens mimart. Ai hlamet apse, chance ese. Ori, cam schoiobul energia, ce schovani da, lis energia. Ce schovani da, lis. Rogorii cu armugit genia, tot când ehlam. Ce schlidat ali ertat. Rogorii cu armugit genia. Am cețhșe uzliț ali aduhos, ho? Anu, achetan dasguna gamovit anotrom. Is, tkveni, ceapi crebul pirovneba, mokmedeps tkvense. Izmit, izegi tkvens gaakti urebas, ahtens. Magram eha meori varianti țari. Tkvens și gizliatrom is ceahșot. Tkven upro mentalurat ganvitarebuli, hartkesmit. Tkven nebismier dros și gizliat misi ჩახშობა. Ის არის მხოლოდ კატალიზატორი. Მას შეუძლია მხოლოდ თქვენი გააქტიურება, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მისი ჩახშობა. Გესმით? Აი ორივე ფლობთ რაღაც ისეთ ენერგიებს, რომ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გაანადგუროთ ერთმანეთი. Თუ მოინდომებთ, თუ მოისურვებთ. Თქვენ შეგიძლიათ უფრო მტკივნეულად სულიერ დონეზე გაანადგუროთ ეს. Da, mas შეუძლია ძალიან ისე რადიკალურად ფიზიკურ დონეზე. Mas შეუძლია როგორც მენტალურად, ასევე ფიზიკურ დონეზედაც გაგანადგუროთ. Დაუნდობლობის მიხედვით თქვენ ხართ დამთმობი. Ის არა. Ის არ დაგინდობთ. Ამიტომ ფრთხილად იყავით. Ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ კრავი. Ის არის მგელი. Ფრთხილად იყავით. Სიყვარულში კი ბატონო, სიყვარულში კარგია, აი აქ ჩანს ესეთი ძალიან ესეთი ცეცხლოვანი სიყვარული და გულიანი სიყვარული. Ვნახოთ აბა როგორ ჩანს პერსპექტივა ამ სიყვარულის. Აქ ამოვიდა ესეთი შავი, შავი არკანი და ზოგადად შავი ფერი. Șavi peri sa daparul peri, agi gulis hmeba, ela peri da ara peri, an pirikit ara peri da ela peri. Ela pers moicav se sho, ela pers moicav zrac asocirdeba șavtan. Abav nahot, garveva. Urtier toba, romelic, tam tav deba, agat, aisetit, zagenisetit, ariticit, ehlave movi picrep. Ragaț ai vulcani rom aris, ragaț eseti vulcani rom bolavs, bolavs da shemdeg amohetkavs. Gesmit, ragaț ai eseti situația. Rogor khedavs oșo tsintaro am urtiertobas.
am urtiertobas, madloba ghmerts, rom samqaro tkventvis mushaobs. Vnakhot samqaro rogor gidgas tkven, rogor gidgat. Tkven gaptkhilebt isev karmuli arkani amovida, gaptkhileben tsinaprebi, rom sakhipato urtiertoba da vtkhilat iqot am urtiertobasdan mimartebashi. Vnakhot aba ramdenat gaizierebt tkven ai am gaptkhilebas. Gardauvali moxteba. Tkven eplobit mtlianat ai am gznobebshi. Da aba vnakhot ai es megobruloba ramdenat namdvilia am urtiertobashi. Tkventan zalyan es megobroba amovida ai amastan dakavshirebt da ekhla getqvit rasdan dakavshirebt. Tkventan aris zalyan megobrulat tkveni mfarveli angelosi. Ეს უნდა გააცნობიროთ. Თქვენ არ გტოვებთ. Სადაც ხართ, ყველგან არის თქვენს გვერდით. Მიაქციეთ ყურადღება, მიაქციეთ ყურადღება მინიშნებებს. Აბა ვნახოთ, როგორ დაგეხმარებათ თქვენი ფარველი ანგელოზი, დაგეხმარებათ ჩემო კარგო, დაგეხმარებათ თავის დროზე. Იმედია, რომ გვიანი არ იქნება. Ну, რაღაცა იცით რა არის, ორივე ვარიანტში, აი ამოდის, როგორი ურთიერთობები იცით? Იცით რა არის ახლა ძირითად შემთხვევაში ესეთი რაღაც რაღაცა ძირითად შემთხვევაში უფრო უმრავლეს შემთხვევაში ეს გრძნობები დიდი გრძნობები ხო მტკივნეულია არის დაკავშირებული ემოციებთან არის დაკავშირებული ემოციებთან მტკივნეულ ემოციებთან ჩხუბთან კინკლავობასთან დაშორებასთან მერე ისევ შერიგებასთან გაქცევასთან გამოქცევასთან ისევ შერიგებასთან ზოგჯერ გალაწუნებასთანაც მაგრამ მაინც ერთად არიან. Მე ისევ შორდებიან, ისევ რიგდებიან. Ხო, რაღაცა არის ესეთი სიტუაცია ჩანს. Აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის, რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა. Აი მოკლედ თქვენ ჩაფრენილი ხართ ამ პიროვნებაზე, რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა. Რას წარმოადგენს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? Რას წარმოადგენს? Ეს ადამიანი თქვენ გინელებთ ცხოვრებას, ანელებს თქვენი ცხოვრების დინებას, გესმით? Რა თქმა უნდა, რაღაცას ხვდებით თქვენ. Ეს არის კარმული ურთიერთობა, ნახეთ, ჩანს დიდი სიყვარული ფიზიკურ დონეზე, მენტალურ დონეზე, მაგრამ ფიზიკურ დონეზე უფრო. შეყვარებულები ამოვიდა. Აქ ჭარბობს უფრო რაღაცა ისეთი ცეცხლოვანი ფერები, ენერგიები. Და რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Ძალიან მაღლა დაფრინავთ ჩემო კარგო, ძალიან მაღლა. Გაწონა სწორდით. Მხოლოდ ამას გირჩევთ. Ნახოთ რას გირჩევთ თქვენ ოშო ძენტარო. Ოშო ძენტარო გირჩევთ რომ იყოთ ზომიერებაში, იყოთ გაწონასწორებულობაში და ნუ იმყოფებით ილუზიის მიღმა. Როგორ გესახებათ თქვენ ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ გესახებათ თქვენ ეს ურთიერთობა მომავალში. Ამას არ აქვს ამ ურთიერთობას პერსპექტივა. Ეს თქვენც იცით. თქვენც იცით და ძალიან კარგად უצვით ეს, რომ ამას არ აქვს პერსპექტივა. ორივემ იცით ეს. ორივემ. Შეიძლება ითქვას, რომ არც გაწყობთ თქვენ ერთად ყოფნა, სულ ერთჯერ გვერდს ყოფნა. Თქვენ ესე ხართ უფრო კარგად ვიდრე ერთ ოჯახად იქნებოდით. Თქვენ ამას ძალიან კარგად აცნობიერებთ. Აბა ვნახოთ ახლა ჩვენ რამდენად ერთგულია ეს ადამიანი თქვენთვის. სხვადასხვაშორის იცით. Არ ვიცი მე ეს ადამიანი მაზოხისტია თუ ვინ არის, თქვენს გარდა არავინ არ ყავს. Მხოლოდ თქვენ ხართ მისთვის და საკმაოდ მკაცრია და დესპოტი თუ დასჭირდა თქვენ გაგანადგურებთ ძალიან ფრთხილად იყავით ამ ადამიანთან მაგრამ ზოგადად აბა მისი გრძნობები არის ძალიან სავსე რაღაც იმით იცით აი გეტყვით ახლა ნეგატიური შეგრძნებებით ნეგატიური რაღაც არიხსნება ჩაგეტილია რაღაც ისეთი აზრებით ენერგიებით, ნეგატიური ენერგიებით. Მას თქვენი იმედი აქვს. თქვენი იმედი აქვს, რომ თქვენ არ მიატოვებთ. Მაგრამ თქვენ გიღირთ. გიღირთ ასეთი ადამიანი, რომელსაც წინ მიუძღვით.
და გზას უკვალავთ. Იმ დროს ოცე თქვენ უფრო მეტად გჭირდებათ გზის გაყვალა. Აი ნახეთ, ბედის ბორბალი, ეს თქვენი ბედია, ეს ადამიანი. Თქვენი ბედია, ასეთია თუ ისეთია, თქვენი ბედია. Არავითარი მაგია აქ არ არის, უბრალოდ აქ თქვენი წინაპრები, აი ეს კარმული კარტი ამოვიდა, თქვენი წინაპრები, წინა სიცოცხლეები, ასე ვთქვა, წინა სიცოცხლეები რაღაც გაფრთხილებით შემოვიდნენ, რომ ეს არ არის ძალიან ესეთი მსუბუქი ურთიერთობა, გესმით, რთული ურთიერთობა, რთული. Რამდენადაც თქვენ ორივე ხართ რთულები, არ ახართ მარტივი ადამიანები, რთულები ხართ. Ახლა მე მაინტერესებს, იცით რა მაინტერესებს თქვენთვის ახლა. Მომავალი როგორ გესახებათ, როგორ ხედავს მომავალს ოშოძენ ტარო, თქვენს მომავალს, აი მაგალითად მომდევნო წელს, როგორ იქნებით. მომდევნო წელს ნაწილი, რაღაცა ნაწილი, წლის რაღაცა ნაწილი იქნებით ისევ აი ამ ურთიერთობაში, ხოლო შემდეგ შედარებით მსუბუქდება. Აი ნახეთ, უფრო მეტი ჰარმონია შემოდის თქვენ ცხოვრებაში და უფრო მეტი ბედნიერება, სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე, რაც ამდენი ხანი ძალიან გენატრებათ, ძალიან ძალიან გენატრებათ სულიერი სიმშვიდე. Ისეთ ამ ურთიერთობას თავისი ხიბლი აქვს, როგორ არ რაღაცა გრძნობები, სიყვარული და აი შეიძლება ამ სიყვარული, ეს სიყვარული თქვენ ბევრამეს გატანინებთ რა, ბევრამეზე ხუჭავთ თვალს, მაგრამ ძალიან გხლით, ძალიან გფიტავთ. აქ გონი იყო ერთი არკანი, სადაც ძალიან გფიტავთ, ხო? აქ იყო სადღაც, აქ იწამეთ. აი ეს არკანი, ძალიან გფიტავთ ეს ურთიერთობა. Da, აი ეს უკვე მომეწონა, რომ თქვენს მომავალს ხედავს აი ესეთ ბედნიერს. Შეიძლება აბა ნახოთ თავის დაღწევა რამდენად ჩანს ამ პიროვნებისგან, ან შეიძლება იცით უფრო რაღაც ისეთ ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა, როცა უფრო ჯგუაზე მოდის ეს პიროვნება, აღარ გზაბავთ ისე. აბა ნახოთ რა ეტაპზე გადადის თქვენი ურთიერთობა. მე მგონი რომ აქ ჩანს ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, ან არის მეორე ვარიანტიც კიდევ, რომ სხვა ეტაპზე გადადიხართ, თქვენი ურთიერთობა გადადის რაღაცა სხვა ეტაპზე, რაღაც ურთიერთ დათმობის, რაღაცა კომპრომისის, რაღაცა ურთიერთ გაგების. აი ნახეთ, ურთიერთ გაგების გაგება, უფრო მეტი გაგება გაქვთ, შეიძლება აი ესეც არის. რაღაც ახალი ხდება თქვენს ურთიერთობაში, რაც ამდენ ხანს არ იყო, და ეს ძალიან იმოქმედებს, კარგად, პოზიტიურად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე. მოკლედ, აი ეს სამი არკანი ძალიან კარგად მუშაობს. აი ნახეთ, სამი არკანი, ეს არის ბედის ბორბალი, ჰარმონიულობა და აი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე დაგეუფლებათ. სულიერი სიმშვიდე. მიიღეთ ეს სამი არკანი როგორც პროგრამა და როგორც თქვენი მომავალი. აი ესეთ თქვენი პირადი ცხოვრება რაღაცა მიმართულებით დამშვიდდება. Და იცით რა არის, ახლა არ მინდა მოვლენებს გადავასრო და რატო უნდა დაგაპროგრამოთ. არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება გადიოდეს თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ისეთი სიმშვიდე დგება თქვენ ცხოვრებაში, გესმით, სიმშვიდე. რაღაც არ ამგონი ასეთნაირად მოეგოს გონს, რომ აი ესეთი ჰარმონია დადგეს მის ხელში, არ ამგონია, და აი ესეთი ჰარმონია რო დადგეს მის ხელში, რაღაც არ ამგონია. ამიტომ შემოკარგოთ, თქვენ თვითონ გადახედეთ ამ ურთიერთობას, რამდენად გიღირთ მასთან ყოფნა, გესმით, რამდენად გიღირთ. Ну да танჯვინებთ თავს და ну გაანერვიულებინებთ, ნურავის და ну იცით რა არის, ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის. Რაღაც მენტალურ დონეზე უნდა განვითარდეს ადამიანი და პერიოდულად სამყარო გვიგზავნის რაღაც ესეთ გაკვეთილებს. Თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება რაღაც სხვადასხვა მიმართულებით. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს პიროვნება თქვენთვის? Აი ესე დასვით შეკითხვა.
რამდენად მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის. Რა მოგიტანათ ამ პიროვნებამ, რაღაც სასიკეთო, რა მოგიტანათ, რა დაგანახათ. Აი ესეთი შეკითხვები დაუსვით თქვენს თავს და აუცილებლად გექნებათ ამაზე პასუხები. Უნდა გიღირდეთ თქვენ მასთან ურთიერთობა. Თუ არა და მოატანჯვინებთ თავს და განაგრძეთ გზა. Აი ესეთი იყო ჩვენი ოშო ძენ დაროს ინფორმაცია ასეთ შეკითხვაზე. Რატომ მაინც და მაინც ის და არა სხვა? Მისი ფიქრები რამდენად, მისი ფიქრები და რამდენად ერთგულია. Დარო გაიშალა ორ ვარიანტად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ძენ დაროს მიმართ. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. Ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს განვითარება წარმატებისთვის. Მადლობთ, რომ იყურეთ. Ეს ინფორმაცია, არ ვიცი ხა რამდენად რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, მაგრამ ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდებოდა. Მე თქვენ ვერ ხედავთ, ეს იყო საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. Როცა თქვენს მიერ შედგენილი შეკითხვების საფუძველზე მოგაწვდით ტაროდან ინფორმაციას. Აი ესეთი ინფორმაცია არის უფრო ზუსტი და უფრო ახლოს რეალობასთან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ და ის აპლიკაციებით წერია იქ, რომელ აპლიკაციებშიც მოხდება ჩვენი შეხვედრა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Მომავალ შეხვედრამდე.